ყველა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელმა ორგანოებმა უნდა მივიღოთ ზომები, რათა ადმინისტრაციული ხარჯები მაქსიმალურად დაიზოგოს. მე მინდა ხაზგასმა დავნიშნო ადმინისტრაციული ხარჯები. ეს განცხადება ირაკლი ღარიბაშვილმა გუშინ რეგიონების გუბერნატორებთან, მერებთან და გამგებლებთან შეხვედრისას გააკეთა. პრემიერმა ქამრების შემოჭერისკენ ახლა უკვე რეგიონების პირველ პირებს მოუწოდა. სენებული ქამრების შემოჭერა, რადგან ჩვენ უკვე ღიად ვსაუბრობთ, ეკონომია უნდა გავაკეთოთ ჩვენ ადმინისტრაციულ შესყიდვებზე. უნდა დავივიწყოთ ყოველგვარ პირადი კომფორტი, ოფისების რემონტი, ახალი ავეჯი, გარდა ინფრასტრუქტურული პროექტებისა. წარმომადგენლობით ხარჯებზე 20% იქნება დაზოგილი, საწვავის ხარჯზე 30% ჩვენ უნდა შევეცადოთ. მაქსიმალურად თავი უნდა შევიკავოთ ზურგგრძელი მანქანების შეძენისგან. პრემიერის ამ განცხადებას ეთანხმებიან ადგილობრივებიც. ისინი თვლიან, რომ რეგიონებში არჩეულმა პირველმა პირებმა ხალხზე უნდა იზრუნონ და ძვირადღირებულ მანქანებზე, მაღალ ხელფასებზე და კომფორტზე უარი უნდა თქვან. ბორჯომში შეიძლება შემოიჭირონ მართლა ქამრები და შეამცირონ არა მარტო თქვა საბიუჯეტო და სხვა სახსრები და გამოიყენონ სხვა დანიშნულები, არამედ როგორც ხედავ გაზარდეს შტატების გაზარდეს ბიუჯეტი, რომ მიიღეს ბორჯომის ბიუჯეტი სახელფასო რამდენი აქვს ჩადებული? 30%, ხო? ძალიან დიდი არის ჩადებული. მანქანები ხელფასები, აბა უნდა შეამცირონ, აბა რა უნდა ქნა? ცოტა ღმერთ შეხედონ და ისე განსაზღვრონ თუ ყველამ. ღმერთ შეხედონ. რა თქმა უნდა, რა საჭიროა? ხალხი გაჭირებულია. 84 წლისა გავხდი, გადავდექი 85-ში. ასეთი განუკითხაობა არ მინახავს არც. მაგი საჭიროა რესპუბლიკაშიც და ოჯახშიც საჭიროა და ყველგან საჭიროა მაგი. ზედმეტი რატომ გადახარო? კიდე რო შემოიჭირონ ქამრები, მეტი რაღაც შემოიჭირონ. მუნიციპალიტეტის გამგებელი მოადგილეებთან და საფინანსო სამსახურთან ერთად ფინანსების გადახედვას და კონკრეტული ციფრების და შემცირებული თანხების გასაჯაროებას ერთ კვირაში გვპირდება. მაქსიმალურად ყველანაირ იმ ხარჯს შევამცირებ ზემოთ ჩამოთვლილი მუხლებიდან, ისე რომ შეფერხება არ იყოს არც მუშაობაში, თუნდაც რაღაც საქმიანი მივლინები ზუსტად თლიანად სამ მივლინებიდან რო თანხა ამოვიღოთ და იმ მუხში თანხა არ დავტოვოთ, მაშინ ელემენტარულად გადაადგილების და წასვლის საშუალება არ იქნება არც გუბერნიაში, არც თბილისში შეხვედრებზე და ასე შემდეგ. მანქანების შეძენას ვაპირებდით სამწუხაროდ ორჯერ გამოცხადებული ტენდერი ჩაიშალა, ეს შეეხებოდა ეგრეთ წოდებული მარშრუტკის შეძენას, რომელიც გვჭირდებოდა შიდა ტრანსპორტზე, შიდა საქალაქო მარშრუტზე დასამატებლად და გამოცხადებული იყო კიდე 4 მსუბუქი ავტომობილის ტენდერი, რომელმაც უნდა ჩაანაცვლოს მოძველებული და წყობიდან გამოსული ავტომანქანა ნივა, რომელიც დიდ პრობლემას გვიქმნის, ძალიან ხარჯიანია. გუშინ პრემიერთან შეხვედრაზე რაიონების გასული წლის მუშაობაც შეფასდა. გასული წლის შედეგებით გამოიკვეთა ორი რეგიონი წარმატებული, ეს არის კახეთის და სამცხე-ჯავახეთის, და სამცხე-ჯავახეთის რეგიონიდანაც გამოიყო ბორჯომის, ახალციხის და ადიგენის რაიონები, რომელსაც საუკეთესო ათვისება ჰქონდა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გამოყოფილი თანხების. პრემიერმა რეგიონებში ვიზიტებით დაანონსა მომავალ კვირას მას სამცხე-ჯავახეთში ელოდებიან.